ამარჯობათ, მე წარმოვადგენ თეორიული ფიზიკის ინსტიტუტს ილიას უნივერსიტეტის სახელმწიფო უნივერსიტეტში. და ჩვენი თემა, ძირითადი თემა, ჩვენ ორ ნაწილად ვიყოფთ, ესე იგი ორი ცენტრი ვიყოფთ. ერთი ცენტრი არის ელემენტარული ნაწილაკები, მეორე ასტროფიზიკის. მე ელემენტარული ნაწილაკები, ეს ორივე თეორიული საგანია და ის საგანი, რომელიც ეხება ფუნდამენტურ მეცნიერებებს. პირველი ეხება ელემენტარულ ნაწილაკებს, ანუ იმას, თუ იმ პირველად აგურებს, რომლისგანაც შედგება ჩვენი მატერია. ну это эти там да геогагунилия вот უმეტესობას სიტყვა кварკი და აი кварკების თეორიასთან დაკავშირებით აი ხდება მის შესწავლა. ახლა აი ბოდოხანებში რაღაცა საკმაოდ დრამატული სიტუაცია შეიქმნა სამყაროში მეცნიერებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი დრამატული იმიტომ რომ ახლა იმის მერე რაც გააკეთეს ერთი კოლაიდერი, აი კოლაიდერზე უნდა შეამოწმონ ის თეორიები, რომელიც იყო შექმნილი ამდენი ხნის განმავლობაში კაცობრიობის მიერ და აი ეხლა უნდა გაერკვეს კიდე აი სწორედ აი ამ მიმართულებით ჩვენ განყოფილების ჩვენი ინსტიტუტის თანამშრომლებს სწორედ ამ მიმართულებით მუშაობენ. და ეხლა გულისხმობს კალეკენდოდებიან შედეგებს. შედეგები შეიძლება იყოს დადებითიც და უარყოფითიც და არც ერთი არის ასე ვთქვათ ცუდი და არც მეორე. და უშუალოდ იმ შემთხვევაში თუ მოხდა ის რომ დამტკიცდა ეს რაც ეს არის, ნიშნავს იმას, რომ თეორია კარგად იყო აგებული, ჩვენი ინსტიტუტის თანამშრომლებიც არიან ჩართული კოლაბორაციებში, ძალიან ბევრ უცხოელებთან მუშაობენ და ასტროფიზიკა ბოლო ხანებში ძალიან ფართო ცნებაა, მაგრამ ჩვენ ბოლო ხანებში საერთოდ ასტროფიზიკის ინტერესის, აი ვექტორი საერთოდ მეტრიალ ეთიკენ რომ ეგრეთ წოდებული კომპაქტურ ობიექტების შესწავლა ხდება, ესე იგი ეს არის ის ობიექტები, რომლებიც ალბათ ესე ძალიან ხშირად ისმის ისეთი როგორც არის დაუშვათ პულსარი, როგორც არის აქტიური გალაქტიკური ბირთვები, ანუ კვაზარები და ასე შემდეგ. აი რა კავშირი არის საერთოდ ამ ორ განყოფილებას შორის? ესე იგი განყოფილებას კი არა, ამ ორ ცენტრს შორის. ორივე სწავლობს ესე იგი ბუნებას. ახლა როცა ლაპარაკობთ ელემენტარულ ნაწილაკებზე, აი ელემენტარული ნაწილაკები, აი კოლაიდერი რატომ გააკეთეს? იმიტომ გააკეთეს, რომ მიიღო ძალიან დიდი ენერგია. მაგრამ ძალიან საინტერესო არის ის, რომ აი კოსმოსში არსებობს ისეთი ობიექტები, სადაც აი სწორედ ეს ენერგიები იბადება, ჩნდება და იმ ენერგიის ისეთი დიდი ენერგიების მიღება დედამიწაზე პრინციპში წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეხლა აღშენებენ ისეთ ძალიან ძვირად ღირებულ, მაგრამ ნაკლებად ღირებულს, მაგრამ მაინც ძალიან ძვირად ღირებულ ტელესკოპებს, რომლებსაც ქვია ჩერენკოვის ტელესკოპები, რომლებიც სწავლობენ მაღალ ენერგიებს. და მაღალ ენერგიების მიღების შემთხვევაში არა, მაშინ შესაძლებელია ეს ორი, ასე ვთქვათ, დისციპლინა ერთმანეთს დაუახლოვდეს. ახლა რას სწავლობენ ახლა თეორეტიკოსები და კერძოდ დაუშვათ აი ჩვენი ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკოსები. ისინი აკავშირებენ თავის მოღვაწეობას ეგრეთ წოდებულ ასტროპარტიკლებს, ანუ ასტრონაწილაკებს. ასტრონაწილაკებს ეს ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ სამყარო ეხლა დამნილად არის დადგენილი, რომ ჩვენი სამყარო თანდათანობით ფართოვდება, ფუდება უფრო სწორედ, ესე იზრდება, ყოველი ორი წერტილი ერთმანეთს შორდება და რაც უფრო შორს იმყოფება, მით უფრო სწრაფად შორდებიან ისინი ერთმანეთს. რაც ამტკიცებს სწორედ დიდი აფეთქების თეორიას. და ამიტომ თუ ეს ასეა, მაშინ იმისათვის რომ ჩვენი სამყარო როგორიც არის დღეს, ასეთი ყოფილიყო როგორიც არის დღეს, ამიტომ ასეა დაშვებული რომ რაღაცა პერიოდში იყო ძალიან დიდი ენერგიები, ძალიან დიდი ტემპერატურები. და იმ დიდი ტემპერატურების დროს ხდებოდა ნაწილაკების წარმოქმნა და ამიტომ ნაწილაკების შესწავლა დაკავშირებული არის ჩვენი სამყაროს შემეცნებასთან. ამდენად ძალიან საინტერესო არის სწორედ შექმნა იმ თეორიისა, რომელიც ხსნის იმას, თუ როგორ ხდება ამ ნაწილაკების საჩქარება. ამ ნაწილაკების საჩქარება საკმაოდ ბუნდოვანია, როგორ შეიძლება რომ დღევანდელ სამყაროში როგორ შეიძლება წარმოიქმნას ესეთი დიდი ნაწილაკები. ერთადერთი რაც არსებობს და თეორიაში ეს არის აი დიდი ფერმის მიერ წარმოთქმული ჰიპოთეზა იმის შესახებ, რომ ჩვენ გვაქვს
თითქოს ორი კედელი არის, რომიდანაც ირეკლება ნაწილდა კიდე თანდათანობით, ესე იგი ისინი კრეფენ ენერგიას და ეს ორი კედელი ერთმანეთისკენ უნდა მოდიოდეს. ასეთ რაღაცა ბუნებაში რა ხდება და სხვანაირად ჯერჯერობით არ არის ახსნილი. ჩვენ ეხლა გვაქვს ასე ვთქვა ცდა იმისა, თუ როგორ ხდება ნაწილაკების საჩქარება ისეთ კომპაქტურ ობიექტებში, როგორც არის პულსარები. რაღაცა ეხლა ლიტერატურაში საკმაოდ ხშირად ახსენებენ ხოლმე ეგრეთ წოდებულ ქართულ მოდელს. ამ ქართულ მოდელში იღებდნენ მონაწილეობას ძალიან ბევრი ქართველი, მაგრამ არა მარტო ქართველები იღებდნენ ამაში მონაწილეობას, მე ჩამოვთვლი ხალხის გვარს, რომლებიც ამაში მონაწილეობდნენ და ასე ვთქვათ, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ციზიარებდნენ. ეს არის ესეთი საქართველოს ცნობილი ასტროფიზიკოსი ბლენფორდი, როჯერ ბლენფორდი, დონ მელროუზი, სიდნეის უნივერსიტეტის თავკაცი იყო. დავის თუზე ეკონომიკური პენსიაში გავიდა. გარდა ამისა, რუსეთიდან, ესე იგი, იქნებოდა ეს რუსეთიდან მიხაილოვსკი, ვლადიმერ უსოვი, შემდეგ შემოგვიერთდა კიდე მალოვი, იგორ მალოვი და საერთოდ პუშინას ობსერვატორიის თანამშრომლები და შემდეგ აი უკვე შემოგვიერთდნენ სიდნეის თანამშრომლები, შემოგვიერთდნენ დაინტერესდნენ ამის კალიფორნიის ტექნოლოგიური ინსტიტუტის თანამშრომლები და ამდენად ასე ვთქვათ, ჩვენც ინტეგრირებულები ვართ საერთაშორისო კვლევებში, ვაგზელებთ ჩვენ კვლევებს და აი სწორედ აი ამ მიმართულებით ვცდილობთ, ვიპოვოთ სწორედ მაღალი ენერგიების წყაროები, რომლებიც გვაძლევენ აი მასტროპარტიკლებსაც და დანარჩენმა ნაწილაკებს, რომლებიც მაღალი ენერგიის ნაწილაკებს, რომლებითაც არიან დაინტერესებული ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკოსები. ახლო კოსმოსში გაინტერესებს კოსმოსური სარტყელები, აქ ფრანგებთან თანამშრომლობთ, სააგენტოსთან, Space სააგენტოსთან, ესე იგი კოსმოსური კვლევების სააგენტოსთან. გარდა ამისა, ძალიან ბევრი გვაქვს ასე ვთქვათ სამუშაო ჩვენ გაკეთებული ისეთ საკითხებში, როგორიც არის არაერგვაროვნებები, კერძოდ აკრეცია ხდება, ესე იგი ისეთი კომპაქტური ობიექტებში ხდება ნაწილაკების ვარდნა, ზოგჯერ რაღაც პატარა კომპაქტურ ობიექტებზე და ამ აქედან ჩვენ ვიღებთ გამოსხივებს. ამაშიც მუშაობ და კიდე ბევრ სხვა საკითხებში, რომლის შემოთვლა ძალიან ძნელია, იმდენად რაღაც მომენტად ძალიან მოკლე დრო მაქვს.